დაახლოებით 1 წლის წინ დავიწყე. და ამ ხნიდან მოყოლებული უყურებთ თითოეულ სერიას. ზოგს რა გადახდა თავს, ზოგს რა, ზოგიც საერთოდ უცხო პლანეტაში იყო, ზოგი საერთოდ სიზმრებში ეხვეოდა, ზოგს საერთოდ მათემატიკაში წერა ქონა, ზოგს კიდე საერთოდ უცნაურობები ემართებოდა, ზოგს კიდე საერთოდ ძალა ქონდა. და ამ ხნიდან მოყოლებული დაკარგულების ყველაზე ხშირი კითხვა იყო თუ სად ეცდება დაკარგულები. ამიტომაც მინდოდა თქვენთვის მეჩვენებინა თუ როგორ კეთდება დაკარგულები. ერთი სცენა. პირველ რიგში სცენარია დასაწერი. რაც ძალიან რთულია ჩემი აზრით. რადგან ამას სჭირდება ძალიან ბევრი ფიქრი და იდეები, რა თქმა უნდა. მოკლედ დავიწყოთ. სინამდვილეში ძალიან რთულია სცენის დაწერა, თუმცა ესეც გამოდგება ამჯერად და მოკლედ ეს ყველაფერი უნდა შევიტანოთ გახმოვანებაში. პირველ რიგში უნდა მოვიძიოთ ფრეპიკიდან რაღაც მეტერიალები. მეტერიალების მოძებნის შემდეგ ხსნით Node Video Editor-ს და ვიწყებთ მუშაობას. პირველ რიგში კამერა უნდა შემოვიტანოთ. შემდეგ გავასწოროთ კამერა settings, მივცეთ ანიმაციის შესაძლებლობა. შემდეგ მეტერიალები, რა თქმა უნდა, შემოვიტანოთ. ტექსტურა, რა თქმა უნდა, დაგჭირდება ტექსტურა. მოდი ეს ტექსტურა იყოს. შემდეგ ამას მივცეთ თავისუფლად მოძრაობის ეფექტი. ცოტა შევავიწროოთ. მივცეთ 0.1 და დავაყენოთ 25-ზე. მაგალითად 0 და გავასწოროთ. შემდეგ შესად გვინდა. შემდეგ როცა მატერიალებს მოვარგებთ, შემდეგ ვიწყებთ უკვე გარეგნულად გაფორმებას. მაგალითად რავი, წიგნები. ჯერ ძალიან ცარიელი აკავრება, ცოტა გაფორმებაც სჭირდება. დავაპატარავოთ, წიგნის ზომა მივცეთ. ცოტა შევამციროთ, თორე ძალიან დიდია. და ეს დავსვათ კრიპერის ადგილას. შემდეგ ეს ყველაფერი მოვარგოთ თავის ზომებს. უისაც წამიღია ამის ისიც და ზომების მორგების შემდეგ მოდი უნდა მოვარგოთ. პირველ რიგში ხსნით timelines და მივცემთ ანიმაციის გავწიოთ. აქ რა თქმა უნდა ყველაფერი auto animate არ არის. მოდი იწყებოთ ეს აქედან და აქ მოდი ესე ავიდეს და აქედან ესე ცოტა მოიწიოს და აქ ჩამოვიდეს. აბა ვნახოთ თუ რა გამოვიდა. ესეთი არის ეს მოდი თავიდან დავწეროთ. ეს კარგია, აქამდე მოვიყვანეთ. შემდეგ ცოტა წავიყვანოთ და აქ მოსვლისას ამაღლოთ და როჩანდეს კრიპერი თვითონ. კრიპერი როჩანდეს და აქედან ცოტა დავაცადოთ იმისთვის, რომ კრიპერის ლაპარაკი ემთხვეოდეს და შემდეგ წამოვიყენოთ ზარმაცას. და ზარმაცა რა თქმა უნდა ეს უკან მივწიოთ და შემდეგ გვერდზე გამოვწიოთ და მოძრაობები მივცეთ. rotation-იც მივცეთ, თორე
ძალიან რაღაც სუდი ჩანს ჩვენი ანიმაცია. აქედან რაღაც ამის შემდეგ შევიდეთ ზარმაცაში და აქეთ ზარმაცას პირველად მონაპირი რათა ილაპარაკოს და ლაპარაკობს. ახლა პირი მე ხომატებს დამაპირის ანიმაცია მიწით მოძრაობა ახლა გამოდიდა რატომ ანიმაციას დავუბრუნოთ ამასაც მივცეთ მოძრაობის ანიმაცია ხელები 0 ესა შემდეგ მესამეც ამასაც მივცეთ მოძრაობის შემდეგ ამასაც და ასე ამის შექმნა არის ურთულესი მოკლედ დავიწყოთ ახლა პერსონაჟებით ჩამოვარდეთ პერსონაჟებს პირველ რიგში დავუბრუნოთ და ეს ცოტა ცუდი ხმებია მეგობრებო და მივცეთ ესეთი ეფექტი აი ცოტა გავწიოთ დავიცი რომ მოძრაობდეს თორე ესე უსაქმურად თავი არ უნდა იყოს შემდეგ ცოტა კიდევ გავწიოთ და ამდენი შრომის შემდეგ თუ ვადა არ გაგვივიდა შემდეგ იწყება ლიფსინგი იგივე პირის ანიმაცია შემდეგ ზარმაცაში შევდივართ და მოძრაობასაც ვაძლევთ ხელებით თვითონ ყველაფერი მეორე ხელით ავუმოძრაოთ მოდი ასე ჩამოვდიოთ ასე შემდეგ დავუბრუნოთ თავის ფორმას შემდეგ ისევ ნულიდან ვიწყებთ და მეცეთ ანიმაცია ამ ხელსაც თორე ასე უსაქმოდ ვერ იქნება ამ ანიმაციების შემდეგ არის პირის მოძრაობა იგივე ლიფსინგი და ყველაზე რთული ლიფსინგის გაკეთება რადგან თითოეულ პირს თავისი ფორმა სჭირდება მოკლედ დავაყენოთ ასე რათა უფრო კარგად დავინახოთ ჩვენი პირი თავის ადგილას აი როგორც ხედავთ პირსაც ცალკე მოძრაობა აქვს და რატო არ მუშაობს რა ხმებია ერთად ცალკე ანიმაცია აქვს აი აქედან პერსონაჟებსაც მივედი თავისი ანიმაცია და მოკლედ პირიც და ყველაფერიც შემდეგ შევამოწმოთ თვითონ ანიმაცია ნახოთ ყველაფერი გაგვეპარაგრამა გამოგჩა და შევამოწმოთ მოძრაობებიც თითოეული სცენაც და შემდეგ გავუშვათ რენდერზე და დავაედიტოთ კიდევაც საუნდ ეფექტებიც, ანიმაციებიც და საერთოდ ყველაფერი თვითონ ხმების სიმღერები და ყველაფერი დავამუშავოთ პირველ რიგში პირის ანიმაციას უნდა ვიხარდეს ყველა თითოეული საუნდ ეფექტი დავიწყოთ ესის მეცადეთ აი მოკლედ ძველი იმები და ნახავ ჩამოტვირთები და მოდი აი ეს იყოს ой მეცადეთ მეგობრებო ბოდიშით ეს იყოს ეშინ ძალიან ცუდათაა ესე და გამოწევისას როდესაც გამოიწევა ეს კრიპის და კუბის ლაპარაკის მოდეს და რა თქმა უნდა კუბსაც სჭირდება თავის პირის ანიმაციები და რა თქმა უნდა გავაკეთოთ
იწელებოდეს ასე და კამერასაც მივაყოლოთ თვითონ კუბის პირის მოძრაობები. და ვნახოთ ხო არაფერი გაგვიპარა არამე ეგეთი. და შემდეგ შემოვიყვანოთ. უკან გავწიოთ, რათა ჩანდეს და თითოეული პირის ანიმაცია გავაკეთოთ. და ეს მოახლოებაც და იგრძნობოდეს რა. ასე. და კუბი უხსნიდეს რაღაცას. შემდეგ ბავშვებიც პასუხს სცემდნენ და ახდენენ საოცრებას. და შემდეგ ვნახოთ თუ რა გამოვა. შემდეგ ეფექტი გჭირდება და მოდი ეს იყოს. ესეთი რაღაცა იყოს. ცოტა დავაპატარავოთ. როგორ უნდა დაპატარავებინ ყოველთვის. აქეთ. აბა მოდი ვნახოთ რა შევქმნით. იბე. ლოიკო ჰო. აუ იცი. მეცალები მაქვს. ლო, შოიდონ. იავი მე რაღაცნაირად გამიჩნდა. ხაზეხა. შემეძლება ქვის გატეხვა და ამბები რა. ხო იცი შენს. კი ვიცი მორე შოიდან აღმოგიჩნდა ძალები. იავი მე აღმომიჩნდა და. ო ჯომოგოლიო ჯომოჩო. გამარჯობათ. ო ხეშინო. ნუგეშინია მე კუბი ვარ. და არაფერს გქონია. ვახტო ხტიბო. მე ჩაგირიცხეთ ძალები რათა ის დემონი დაგვემარცხებინა. ვინ დემონი? აი ეს გადრენი. ბოროტიროა, ბოროტ მოქმედი. ვახ ჩემი კაი. შენ მომეცი ძალა? კი მე მომეცი. მე მოგეცი. აუ ჯიგარი ხარ რა. სუ მექნება? სუ არ მგონია. მარა გექნება. აუ ძალიან მაგარია. აბა დღეს გასწავლით ახალ შელოცვას. სახელად ბენკალასეტკა. წარმოვთქვით? ბენკალასეტკა. ვახ ჩემი კაი რა ხდება? ია. ეს შელოცვა თქვენ დაგიცავთ. ო ჯომოგორიო. და ეს რაღაც უნდა დავამარცხოთ, ხო? კი. ოპა, ეხა შემეძლება ბის ჯადოქრობა მოუხდინო. ბისაც აგეგძალები? თქვენ სამივეს მოგეცით, აბა თქვი ბითქაზა მენდა. არა მეცადეთ პორტალიუს სედიტარიუს. პორტალიუს სედიტარიუს. ვახ ჩემი კაი, სად გავჩდით? ეხა სრულ სიცარიელეში ხართ. და არ გეგონათ რომ დაბრუნდებით. რა, სუ აქ ვართ? სუ აქ ვერ იქნებით, ბიჭი. გაგაჩენთ მერე ისევ. ოპა. ქვარო ფულად გადავექციო შემილია. ნე გარამგონია შეგეძლოს. აბა დააბრუნე. დაბრუნების შედეგად პორტალიუს რესიტარიუს. თქვი? პორტალიუს რესიტარიუს. ვახ ჩემი კაი. რა. ანუ პორტალის გახსნა შემიძლია? ხო. ოპა ძალიან მაგარია. კარგი, აბა თქვენ იცით, მე წავედი. ოპა. ვახ ჩემი კაი, გაუგიშტი, გადავირიე. ой ბიშეულიო. და რამდენი ხანი გვექნება დაახლოებით? დაახლოებით რა გითხრა 1 კვირა რა. რა მოგდენი მეტი არა? ნაბა რა ვქნა. კარგი. ვაუ. თუ ვიდეო მოგეწონა, აუცილებლად დაალაიკე. რადგან ახალი სერია ზუსტად ხვალ გამოვა. დიახ. და თუ გაინტერესებთ გეტყვით. თუ რაები მოხდება იქ. ნახვამდის.